ესევე წავაგე ჩემი რაგჯერა თითუჯი. ჩადება და მოიწყო და თუ რა ხდება ჩი. დავქაბექდი, ეს იყო ისეთი რაღაც რაც თქვენ არ უნდა გაიმეოროთ რა. სასწაული წაგება არის. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ჯითუჯი და დღეს ამ ვიდეოში გვექნება 10 დანის ტრეიდაფი, რომელიც არის ძალიან გიჟობა და დიდი ხანი არ გამიკეთებია. თუ გამოგვივა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი, მაგრამ თქვენი დახმარება მჭირდება ამ ვიდეოზე, ლაიქები მინდა რომ მოხოდოთ, იმიტომ რომ ძალიან გიჟობა არის. მადლობა ყველას წინასწარ, სანამ ვიდეოს დავიწყებთ გეტყვით რომ აპდეიტი არის ჩემი პრომოკოდი, რომელიც არის 40%-იანი, წარმატებებს გისურვებთ ვინც кейსებს ხსნით, ვინც кейსებს არ ხსნით, ჩაუჯექით ვიდეოს და ისიამოვნეთ, წარმატებებს გისურვებთ ყველას. ესევე შევდივართ აპგრეიდებში, გადავრთავთ თანხაზე, ჩავწერთ $100 აქ ჩავწერთ ნაიფს. დღეს გვექნება ძალიან ბევრი აპდეიტები. წავიდა სტრაფი, პირველი 9% გაიმაზა, მეორე 9% გაიმაზა, მესამე 9% გაიმაზა, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე, მეათე. ო 10 წარუმატებელი აპდეიტი. ეხლა მე გავაკეთებ ესეთ რაღაცას, $300-იანი და ნელს გავუშვებ. $13. ა იგივე დანა არის ბიჭო, გაიმაზა? აპგრეიდი გაიმაზა მეათე, 300-იანი. წავიდა 3%. მე მჯერა. აუ ესევე წავაგე ჩემი რაგჯერა ჩითუჩი. მიდი აბა ნელი იყოს. ეს თუ დააგდო იქნება პროფიტი უკვე რა. მიდი რა. ე кай რაგჭირს. წავიდა სტრაფი. კიდე სტრაფი. კიდე სტრაფი. მიდი. კარგი რა. ნახე 800-ზე ჩამოვედით, 1150 გქონდა. მიდი. ავირჩიოთ ეს $13. არ დააგდებს ბიჭო პატარა პროცენტს დავიჯერო? 700-ი წავაგე უკვე. %30. არა, $30 ვრისკავ თითო დატრიალებაზე. ოპა, კიდევ კარგი ბიჭო, ამდენი წავაგე. შემი кай, წადი აქედან. დავაი მეორეც. დავაი $120. არა! კარგი ხარ. მე მგონი გადაუხვიეთ ვიდეოთან, თუმცა იმდენი წავაგე, დავქამბებდი. ეს იყო ისეთი რაღაც, რაც თქვენ არ უნდა გაიმეოროთ რა. წავიდა $100-იანი დანა. ოკეი, 70 ცენტი იყო $3. Oh my god. Просто расвакетев, хედაოთ. რა გიჟობა ეს. 13% დააგდე პირველი დანა, მეორე. მეორე წავაგეთ. ეე! სუდია, $29. არ მაინტერესებს დავარდი. აი, უფ. კარგი, ეხა დიდი პროცენტი. აბა რა. რამდენი დანა გვაქვს, არ ვიცი. აბა რა. დავაი. არა. არა, ბიჭო. ძლის. ოო, და გაგვიჭirdება 10 დანა. იმდენი წავაგე ძმაო, 400-500-იანი, 3%. $22. მე მეგონა გაჩერდა, ბიჭო. არა, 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 არა. ეე, кай რა, ერთიც და გამაზა, მეორეც და გამაზა, მესამეც და დავარდა. რამდენი დანა მაქვს, არ ვიცი, მაგრამ აი ეს მინდა. $34 მაქვს დარჩენილი. 3 ცალი, აი ასეთი. 1 2 3. არა, შემი кай. დავაი ნახოთ. ნახოთ აბა რამდენი გვაქვს. სასწაული წაგება არის, მაგრამ ტრეიდაფს გავაკეთებთ 1 2 3 4 5 6. დავაი, ტრეიდაფი გავაკეთოთ. ეს არის ჯამში $500-ის 5 დანა. შეიძლება დააგდოს $1600, $1900-იანი. $123-დან $1900-იანი. აქ არის შანსები, რამდენი დოლარიდან, რამდენი დოლარამდე არის რა პროცენტი და ასე შემდეგ. წავიდა. 3 2 1. უხ, აპგრეიდი $1200-იანი. ოღონდ ნელს გავაკეთებ, ოკეი? 3 2 1. არ გადახვიდე. არა, ბიჭო, ახლოს იყო. არა და რა. ბიჭო, აქ წეღან დანა დავინახე და ოო, დანა ეს დამრჩადება და მოიწყო და თუ რა ხდება? 1200-იანი. ეხლა რა დავდის ეს? აა
Araușos. Moklet, mă gabrebo, dreondele. Oh, uigățam tag, do meduza. Ce mica e. Moklet, asta ui, update iar, ce mi promo codi. Aruici, uis gagi martlept, uis ar gagi martlept, medres ar gagi martlept, arat cum unda. Da, like test video, gamoi zare tarhi, mi cauci ce mi tarhi, tu urat video, stai lodet, da, magar singh hleps. Troibit, cargat.